წვიმის გამყიდველი, ლამბალო და ყაშა, თოვლის დედოფალი ამ სპექტაკლებმა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში იმოგზაურეს და მაყურებელთა მოწონება დაიმსახურეს. ქუთაისის, ბათუმის, ზუგდიდის, გორის და ახალციხის შემდეგ ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის დასი საიუბილეო გასტროლის ფარგლებში თბილისს ესტუმრა სპექტაკლით თოვლის დედოფალი. დარბაზში ყველა თაობის მაყურებელს ნახავთ, უფრო პატარების ჭარბობენ. რეჟისორმა მამუკა ცერცვაძემ პატარების ზღაპრულ სამყაროში ამოგზაურა. მსახიობები სპექტაკლიდან სპექტაკლამდე, გასტროლიდან გასტროლამდე იზრდებოდნენ და დღეს აბსოლუტურად სხვა სახის სპექტაკლი იყო. და თვლი რომ ესეთი გასტროლები ხშირად უნდა ეწყობოდეს. მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო კულტურის სამინისტროს დიდი დახმარებისთვის და გვერდში დგომისთვის, რომ საშუალება მოგვეცა, რომ ჩვენი შემოქმედება საქართველოს 7 ქალაქში გვეჩვენებინა. სპექტაკლმა ანშლაგით ჩაიარა, მაყურებელი იმედოვნებს, რომ ჭიათურის სახელმწიფო თეატრის დასი თბილისს კვლავ ესტუმრება. მე ძალიან მოვეწონა სპექტაკლი, კიდევ ბევრჯერ ვარ წასული ამ თეატრზე და მე ყველაზე მეტად მომეწონა გერდა, იმიტომ რომ ეს იყო მთავარი პერსონაჟი. მე ბავშვები მყავდა წამოყვანილი, მთავარია რომ ბავშვებს მოეწონა, უფროსებიც დაუთქვით. ძალიან მომეწონა ეს სპექტაკლი, კარგად დადგმული იყო. ძალიან კარგი სპექტაკლი იყო, ხიარული, რაც თორია კეთილად დამთავრდა და ბავშვები ძალიან კმაყოფილები არიან. ძალიან მოგვეწონა. მე დედოფალი ძალიან მომწონა და მაგრად თამაშობდა და ძალიან მომწონა ეს ზღაპარი და კიდე ჩამოდი სხვა ნომრით. მსახიობების ოსტატურად შესრულებული როლებით მოხიბლული მაყურებლის სტაჟი დიდი ხნის განმავლობაში არ ცხრებოდა. ჭიათურის თეატრი, ეს არის უდიდესი ტრადიციების მქონე თეატრი. მე აღფრთოვანებული ვარ, ეს ჩემი თეატრია. სავსე მივდივარ, დღეს გახარებული ვარ. აი სიხარულისაგან არ ვიცი რა ვთქვა მეტი. მიყვარს ყველა, აი ულოცავს ყველას ამ დიდ გამარჯვებას. მე ძალიან მომეწონა დღეს ეს სპექტაკლი და ჩვენი ახალგაზრდების იმედი მაქვს მომავალში. ძალიან დიდი მადლობა ამ ლამაზ საღამოსათვის, გაახარეთ ბავშვები და ბედნიერი სახეებისათვის, რასაც უყურებთ ეხა ყველა ჩვენ აქ. ამ ბავშვების ბედნიერი სახეებისთვის დიდი მადლობა ჭიათურის თეატრს. ამ წელს დამთავრდა უკვე ჩვენი გასტროლების სეზონი. ძალიან კარგი მაყურებელი იყო. ძალიან სასიამოვნოდ უნდა, მაგრამ დამღლელი კი ეს გასტროლები, მაგრამ სასიამოვნოდ დამღლელი პროცესია. ძალიან კმაყოფილები ვართ. დიდი მადლობა ბატონ მამუკას უნდა გადაუხადოთ, რომ აი ესე ბევრ თეატრში ბევრი მსახიობები და ეს გავიცანით, მოვიარეთ სხვადასხვა ქალაქები და გავიცანით სხვადასხვა თეატრების მაყურებელი, ანუ ქალაქის მაყურებელი. ამისთვის მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ ნანასაც და ბატონ მამუკასაც. ყველაზე დიდი სიხარული მსახიობებისთვის მაყურებლის გულწრფელი ტაშია და განებივრებული ვარ ალბათ მაყურებლებიდან, რომ ხშირად უთქვიათ, რომ ძალიან საყვარელი და ტკბილი ბებო ხარო და ამისთვის ყველას დიდი მადლობა. ერთგული მაყურებელი ჭიათურის სახელმწიფო თეატრის ტრადიციულ წარსულს იხსენებს, აწმყოსთან პარალელს ავლებს და თეატრის დასს დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებს. მინდა მიულოცო ჭიათურის თეატრს და ჭიათურელებს ესეთი წარმატებები, ძალიან დიდი ბედნიერება, როდესაც თბილისელი მაყურებელი და ბავშვები და მოზარდები ესეთი ოვაციით ხვდებიან ჭიათურელების სპექტაკლს, რომელიც ძალიან კულტურული, ძალიან გამართული, ძალიან ასე ვთქვათ, დახვეწილი გემოვნებით და ძალიან მაღალ პროფესიულ დონეზეა შესრულებული. და იმავდროულად მინდა მე როგორც რიგითმა მაყურებელმა გადაუხადო მადლობა კულტურის სამინისტროს, იმიტომ რომ ეს ერთი შემთხვევა არ უნდა იყოს რასაკვირველი, იმიტომ რომ თეატრი ამ ურთიერთობების გარეშე არ არსებობს და აი ამ გასტროლებმა კიდევ უფრო ნათლად აჩვენა ის დადებითი ძვრები, რომელიც ხდება თეატრში ამ ურთიერთობების გარეშე. შეუძლებელია საკუთარი თავის შეფასებაც კი. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მრავალი წლის განმავლობაში შეჩერებული ტრადიცია
პროდუქცია სხვადასხვა თეატრების ქალაქებში სტუმრობის აღდგენილია და არა მხოლოდ ქალაქებში ბოლო პერიოდში სამინისტროს დახმარება რომ თეატრებმა სხვადასხვა რეგიონებს უჩვენოს თავისი წარმოდგენა ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა აღსანიშნავია რომ ჩვენ ერთი წლის წინ ნახეთ ჭიათურის თეატრის მიერ განხორციელებული ლამბალო და ყაშა, ანუ სერიოზული სპექტაკლი უფროსებისთვის და დღეს უკვე საბავშვო სპექტაკლი იყო წარმოდგენილი, რაც იმას ნიშნავს, რომ თეატრი სრულყოფილი ცხოვრებით ცხოვრობს და როგორც უფროსებისთვის, ასევე ბავშვებისთვის პოულობს დროს. ჭიათურის სახელმწიფო თეატრს 120 წელი შეუსრულდა. იუბილის ფარგლებში მოეწყო 7 გასტროლი 7 ქალაქში. ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის გასტროლები საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ დააფინანსა. აი დღეს თბილისში გასრულდა ჩვენი საგასტროლო ტურნე, ჩვენ უკვე მე-7 ქალაქში ვაჩვენეთ ჭიათურის სახელმწიფო თეატრის ბოლო სეზონზე განხორციელებული 3 ახალი სპექტაკლი. სამივე სპექტაკლი იყო ძალზე წარმატებული. მინდა ყველას მიულოცო ამ გასტროლების ესე წარმატებით დასრულება. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ სამაუწყებლო კომპანია იმერვიზიას, აი ესე ყოველ გასტროლზე რომ თან ახლდით თეატრს და აშუქებდით მას. ყველა ჩვენს კოლეგას და რასაკვირველია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, რომელთა ხელშეწყობის გარეშე ეს გასტროლები არ გაიმართებოდა. ჩვენ გველოდება რამდენიმე საინტერესო შემოთავაზება სხვადასხვა ქალაქებიდან, მათ შორის საზღვარგარეთიდანაც და იმედი გვაქვს, რომ სათანადო დაფინანსების პირობებში ჩვენ შევძლებთ და თეატრი უკვე ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიტანს ძალიან კარგ სახელს ჩვენი ქალაქის კულტურული ცხოვრებისა. ძალიან მნიშვნელოვანია თეატრის ის მხარდაჭერა, რომელიც სამინისტროს ინიციატივით განხორციელდა, იმიტომ რომ აი ამ პროექტის ფარგლებში, საიუბილეო გასტროლის ფარგლებში თეატრმა მოიარა სხვადასხვა რეგიონი. ეს დასი, რომელიც ჩვენი თეატრისთვის მუშაობს და ქმნის ახალ პროდუქციას, გაიცნო სხვა რეგიონების მაყურებელმაც, ასე რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი იყო ეს მხარდაჭერა. 2014 წლის ბოლოს საიუბილეო გასტროლს თბილისის ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრმა უმასპინძლა. ჩვენ თეატრი ან ნებისმიერი სხვა თბილისის თეატრი, როდესაც დადის სხვადასხვა რეგიონში, რატომაც არა, რატომ არ უნდა იაროს რეგიონის თეატრმა? ალბათ კიდევ უფრო მეტად მოტივირებული იქნება რეგიონის თეატრი, როდესაც ჩამოდის დედაქალაქში, არა ერთი კონკრეტული სპექტაკლი, არამედ რამოდენიმე სპექტაკლი და ჩვენი თაობაც კი მოესწრო რეგიონის თეატრების რაღაც დიდ გასტროლებს, 3-4 სპექტაკლიან წარმოდგენებს და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი სტიმული. როგორც დედაქალაქისთვის, რომელიც ვერ ახერხებს რეგიონში ჩასვლას რაღაც სპექტაკლს, ასევე იმ მსახიობებისთვის ძალიან დიდი სტიმულია, რომ დედაქალაქელ მაყურებელს შეხვდეს. დას პრემიერაზე მუშაობა უკვე დაწყებული აქვს. მაყურებელი მას მომავალ წელს იხილავს. მანამდე მსახიობები ჭიათურელი მაყურებლისათვის საუკუნოვანი და მშობლიური თეატრის სცენაზე ყველასათვის კარგად ნაცნობ და საყვარელ სპექტაკლებს ითამაშებენ.